არა ვარ ის ადამიანი მარტო გამგებლის ხეფაზე ვიჯდე და სხვა დანარჩენი ეს უბრალოდ გოგოლი ჭირიაბიანს კამზე ვიტრიალო და მეტი არაფერი არ მაინტერესებს. ქარელის მერს ამაზე მართალი ცხოვრებაში ალბათ არაფერი ეთქვამს. ზაზა გულიაშვილი სახელმწიფოს ქონებას უმალავს. ხალხის არჩეული მერი წლიდან წლამდე მდიდრდება, თუმცა ამ ქონებას დეკლარაციაში არ უთითებს, უპროსწორად უთითებს, მაგრამ არაზუსტად. 13 წელს ნაკლებით ნაკლები გაქვთ თქვენ მიწის ფართობი ვიდრე 2017. კი, გეთახო. როდის იყიდეთ ეს მიწის ფართობი? ეს მათო დეკლარაციაში წერია, როცა ვიყიდე წლების მიხედვით დამატებულია. ყველაზე დიდი პრობლემა ის არის, რასაც ის პრობლემა დართვლის. ახლა მიყვეთ წლების მიხედვით. ზაზა გულიაშვილი 2013 წელს შევსებულ დეკლარაციაში უთითებს, რომ ის ფლობს მიწის ნაკვეთს ბრეთის მეურნეობაში 12500 კვადრატულ მეტრს, ასევე საცხოვრებელ სახლს ამავე სოფელში და ბინას თბილისში 56 კვადრატულ მეტრს. 2013 წლის დეკლარაციაში ასევე არ წერია ავტომობილი, რომელიც მან 2012 წელს იყიდა. ქარელის მერი ამტკიცებს, რომ მას 2013 წლის დეკლარაცია შევსებული არ აქვს. 2014-ში წერია იქ, რომ 2014 წლის მაჩვენეთ მაშინაა ეს დეკლარაცია და თუ არ წერია ვიდეკლარაცია. მაჩვენეთ გეუბნებით, მეთქი არ არის შევსებული 2013. არ არის. გულიაშვილის ტყუილი ნომერი 2. ის ამბობს, რომ დეკლარაციაში მითითებული აქვს სასოფლო სამეურნეო მიწის შეძენის შესახებ ინფორმაცია, თუმცა ეს ინფორმაცია წლების მიხედვით ჩაშლილი არ არის. 2013 წლის დეკლარაციაში წერია, რომ მის საკუთრებაშია 12500 კვადრატული მეტრის ფართობი, ხოლო 2018 წლის დეკლარაციაში ეს ფართობი 49000 კვადრატულ მეტრამდეა გაზრდილი. რა დროს და რა ფასად იყიდა დამატებითი მიწები ქარელის მერმა, ეს სახელმწიფოს და ხალხს დაუმალა. ამ მიწის ნაკვეთებიდან მიღებული შემოსავალი კი, რაც ის ქარელის მერია, ასობით ათასი ლარია. 2014 წლიდან, როცა მიწის ფართობები მითითებულია, 2014 წლიდან ეტაპობრივად, რაც მიწის ფართობები მაქვს შეძენილი, ის მიწის ფართობები წლების მიხედვით დამატებულია და ჩანს იქ და იქ დეკლარაციაში არც არ არის მითითებული, რომ მე შეძენის თარიღი უნდა მეწეროს. მე მიწერია კითხვა იქ, რომ რამდენ წელი უნდა ეწეროს, რომელიც არც შეძენის წელი არ აწერია. გარდა ამისა, 2018 წლის დეკლარაციაში ასევე ვკითხულობთ, რომ მან 2017 წელს 100000 ამერიკულ დოლარად სოფელ ბრეთის მეურნეობაში არასაცხოვრებელი ფართი იყიდა. გულიაშვილი ამ კითხვის დასმის შემდეგ სრულიად უკონტროლო გახდა და შეტევაზე გადმოვიდა. 100000 დოლარად მაქვს ნაკიდი, რას ლაპარაკობთ ხო თქვენ, ხვდებით? არა გაქვთ საკითხული დეკლარაცია გეუბნებით. 100000 დოლარად კი არა, მაგრამ იმ ბინაში დაბადებულ გაზრდილი ვარ, ეს არის ოჯახისგან დატოვილი. სადაც დავიბადე, გავიზარდე დედაჩემის, ჩემი ოჯახი, ხუთი დედმამიშვილი სადაც გავიზარდეთ, ის ბინა არის, რასაც ახლა ფლობ. ბინაზე აგეულ. აბარაზე მეუბნები. ფართი, რომელიც სოფელ სადაც ეს მიწის ნაკვეთები აქვს, რა მაგის დამსვლეს რა. ბრეთის მეურნეობაში მაქვს მიწის ნაკვეთები. ასევე 2018 წელსაც გაქვთ ნაკიდი, არაკომერციული ფართი. შეცდომა გაქვთ, არა ხართ გარკვეული, არა გაქვთ ჩემი დეკლარაცია საკითხული და უხერხულ კითხვებს მისვავთ. ზაზა გულიაშვილის დეკლარაციებში, რომ შეუსაბამობებია ამას, ადამიანის უფლება და ცენტრის იურისტიც ადასტურებს. აშკარა შეუსაბამობები არის ამ დეკლარაციებში წლების მიხედვით, რაც თვალშისაცემი არის, ეს არის ის, რომ იზრდება მის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების ფართები, ისე რომ დეკლარაციებში არ არის მითითებული საფუძველი, ანუ იყიდა ეს ფართები მან ჩუქებით მიიღო თუ რა სახით შეიძინა დამატებითი ფართები, არ იკვეთება ეს დეკლარაციებიდან. შესაბამისად გამოტოვებულია აშკარად ეს გარიგებები შესაბამის პუნქტებში. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი არის აგრეთვე მანქანა, რომელიც ერთ დეკლარაციაში, ანუ 2012 წლამდე არ ფიქსირდება დეკლარაციებში და ფიქსირდება მხოლოდ 2014 წელს და შემდეგ უკვე ბოლო დეკლარაციაში მითითებულია, რომ ეს მანქანა შეძენილი არის 2012 წელს, ანუ წინა 2012 და 2013 წლის დეკლარაციაშიც უნდა ფიქსირდებოდეს. გარდა გულიაშვილის შევსებულ დეკლარაციებს შორის შეუსაბამობებისა, მას ასევე შეუსაბამოდ აქვს ქონება დეკლარაციასა და საჯარო რეესტრს შორის. მნიშვნელოვანია აგრეთვე
შეუსაბამობები საჯარო რეესტრთან, კონკრეტულად კი მითითებული უძრავი ქონებები რიგ შემთხვევაში არ არის დარეგისტრირებული საჯარო რეესტრში და არ ერიცხება მის სახელზე. საჯარო რეესტრში დარეგისტრირებული უძრავი ქონების ფართების ჯამს თუ შევადარებ დეკლარაციაში მითითებული ფართების ჯამს, აშკარად შეუსაბამობაა და დეკლარაციაში გაცილებით მეტი ფართი არის მითითებული, ვიდრე რეალურად მის სახელზე არის რეგისტრირებული. მირცხულავას ქუჩაზე აქვს თბილისში შეძენილი ბინა, ბატონ მერს, რაც საჯარო რეესტრში ჩანაწერი სამწუხაროდ ვერ ვნახეთ. ანუ ამ შემთხვევაში შეუსაბამობასთან აქვს საქმე. ლექსო მერებაშვილს კიდევ დამატებით ეჭვები უჩნდება ქარელის მერის ქონებაზე. ერთი მნიშვნელოვანი ჩანაწერი ასევე, რაც ეჭვებს ბადებს, არის ის, რომ $100,000 შეძენილი ფართი ფიქსირდება, თუმცა იმავე დეკლარაციაში მითითებულია, რომ აგროპროექტის ფარგლებში აქვს შეძენილი ეს ფართი. მითითებულია დეკლარაციაში, რომ აგროპროექტის ფარგლებში მას მხოლოდ $10,000 შემოსავალი აქვს მიღებული. შესაბამისად, კითხვის ნიშნები ჩნდება, საიდან შეიძინა $100,000 ღირებული ფართი მერმა. გარდა ამისა, ერთ-ერთი კიდევ მნიშვნელოვანი რაც და ყურადსაღები რაც არის, ეს არის სოფლის მეურნეობიდან მიღებული შემოსავალი, რომელიც არის მრგვალი ციფრები და რატომღაც ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ ეს ციფრები არ შეესაბამება რეალობას და ნამდვილად საჭიროებს გადამოწმებასა და შესწავლას. ყოველივე აღნიშნულიდან გამომდინარე, შეიძლება ვთქვათ, რომ ამ დეკლარაციებით უნდა დაინტერესდნენ როგორც სხვა რიგ შემთხვევებში საჯარო მოხელების მიერ შევსებულ არასრულ დეკლარაციებში, არამხოლოდ საჯარო სამსახურის ბიურო, ამ შემთხვევაში შესაძლებელია საგამოძიებო უწყებების დაინტერესდნენ, ვინაიდან ძალიან დიდი შეუსაბამობები არის, როგორც აღნიშნეთ, მითითებული. ყველაზე კარგი თავდაცვა თავდასხმა რომ არის ეს ქარელის მერმა, ალბათ სადღაც მოისმინა, თუმცა ესეც უნიჭოდ გამოუვიდა, რადგან მის მიერ შევსებული ოფიციალური დოკუმენტი რადიკალურად განსხვავდება მის კომენტარებთან. აქედან დასკვნა მან არ იცის, რა შეავსო და უფრო მეტიც იტყუება, ატყუებს საკუთარ ამომრჩევლს და სახელმწიფოს. ამ დროს კი მისი შემოსავალი იზრდება და ასობით ათას ლარს შეადგენს. მან 2017 წელს ასევე მეორე ბინა იყიდა თბილისში.